ჩვენ კი გავემგზავრებით მესტიაში, სვანეთში, სადაც მურმან მარგიანის უძველეს მუზეუმს დავათვალიერებთ. ეს გახლავთ ძველი სვანური საცხოვრებელი კომპლექსი მესტიაში, რომელიც სწორედ მარგიანების გვარს ეკუთვნის. მათ ეკუთვნოდათ ასევე 8 კოშკი, თუმცა აქედან მხოლოდ 4-ია შემორჩენილი და ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ტუღუში დაგათვალიერებინებთ. ეს კომპლექსი არის 18 საუკუნის და ამ სახლთან ერთად კოშკი არის საგვარეულო მარგიანების, სადაც უშუალოდ ერთი ოჯახი ცხოვრობდა. დაახლოებით 20-25 ადამიანი ყოფილიყო ამ სივრცეში. უფრო სითაობისგან, ბაბუაჩემისგან ცნობილია ბევრი ამ ისტორიები. ოქროს წლებს ვეძახი რა ბავშვობის წლებს, როცა ტოვება მარგიანის შემდეგ ბრუნდები. უფრო სხვანაირად ზაუბრუნდები შენს კერასთან, ფესვებს უფრო სხვანაირად აღიქვამ რა მათ ყველაფერს. ვახ უშუალოდ ცხოვრობდა ოჯახი საქონელთან ერთად, ანუ ძროხები და ხარები და ცხვები ყავდათ. მესამე სართულზე ინახებოდა თივა და მოკლედ ეს მთელი სახლი იყო ათვისებული, ყველაფერს თავის ფუნქცია ჰქონდათ. ყველა ოჯახს ყავდა თავისი ერთწლებული მახვის ეძახით. ჩვენ სვანურად ეს იყო ოჯახის უფროსის სკამი, სხვას არავის არ შეეძლო ამ სკამზე დაჯდომა მახვის გარდა. შუა ნაწილში იყო ცეცხლი, კერა, თადების ბოსწყარო ეს იყო და ზამთარში საქონელი იყო ჩანსა. ქიდან შინ საქონელი ყავდა და ზემოდან ეძინით, იმიტომ რომ ზამთარი საკმაოდ ცივი იყო და გრძელი. ამ სკიურზე არის გამოსახული სხვადასხვა სიმბოლოები. მათ ეს პროსოთის ნაცნობი ბორჯღალო არის. სვანები განსაკუთრებით სცემდნენ პატრულს, ასე ვთქვათ. ეს სიმბოლო იყო სინათლის ნიშანი, როცა დილით ამოდიოდა მზე, ყველა დღეს პატრულს სცემდნენ და ცდილობდნენ, რომ ყოველ დღე გამოეყენებინა. ზაფხულში ძალიან მრავალი ვიზიტორი ყავს ამ ადგილს, ეთნოგრაფიულში თუ წახვა რა, რომელიღაც მუზეუმში, სხვა მუზეუმებში რაღაც ცალკეული ელემენტები არის და ვერ შეიგრძნობ იმ სიძველეს და იმ ესთეტიკას, ბოლომდე ვერ გრძნობ და აქ ყველაფერი შენარჩუნებული არის, თავისი მთელი ინტერიერი, როცა შემოდიხარ გრძნობ მათ ყველაფერს და სტუმრებიც რომ მოდიან ეს გაკვირებულები უყურებენ მათ ყველაფერს და ახლობით წარმოდგენა ექნება თქვე როგორ ცხოვრობდნენ სვანები ადრე. ჩემი აზრით ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს თავისი ისტორია და თავისი ფესვები საიდან მოდის და აქ როცა ვარ ყველაფერს გრძნობ.